ეროვნულ გალერეაში 80-იანელთა თაობის ცნობილი მხატვრის მერაბ აბრამიშვილის გამოფენა გაიხსნა ცნობილ ქართველ ხელოვანს 65 წელი შეუსრულდებოდა. საიუბილეო წელთან დაკავშირებით კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით გამართულ გამოფენაზე მხატვრის ოჯახის, ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმის და კერძო კოლექციებიდან 30-მდე ნამუშევარია წარმოდგენილი. აბრამიშვილის ნამუშევრების გამოფენა ეროვნულ გალერეაში 25 იანვრის ჩათვლით გაგრძელდება. Სამასი არაგველი არის ლევკასის ტექნიკით შესრულებული ერთ-ერთი პირველი ნამუშევარი მერაბის და პირველი ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ნამუშევარი, რომელიც ამ ტექნიკით შეასრულა და ამ გამოფენის რაღაცნაირ სახეთ იქცა. Merab Abramishvili Samasi Aragveli არამარტო გამოფენის, მისი შემოქმედების სახე და ციკცა. Მხატვრის მეუღლე გვიყვება, რომ 35 წლის წინ შექმნილი ნამუშევარი გამორჩეულად უყვარდა. Ძირითადად კი გამოვდივარ ქართული ფრესკული მხატვრობიდან, ეს არის რაც მიზიდავს. Ასე ხსნიდა მხატვარი ფრესკისადმი სიყვარულს, რაც მისი გამომსახველობის განსაზღვრო შტრიხად აქცია. Მამამისი იყო მუზეუმის აგანძურის განყოფილების გამგე, ხელოვნების მუზეუმის კოლექციასაც ძალიან კარგად იცნობდა და აი აქედან ალბათ საბეჭდილებები იყო აღმოსავლური მინიატურა, რომელიც ასევე გამოიყენა ფრესკულ ხელოვნებასთან ერთად. Abramishvilis შემოქმედების ბაღში მელას, ავაზას, ჟირაფისა თუ სხვა ცხოველის გვერდით სხვადასხვა ყვავილი ხარობს. ბავშვობაში მონადირის ისტორიების კითხვისგან გამოყოლილი შთაბეჭდილებები ნახატებად აქცია. Ამ ჯადოსნური სამყაროების შექმნაში კი სახლში ხელს ვერაფერი უშლიდა. Ეს არის შავი ავაზა, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და ყველაზე პოპულარული ნამუშევარი მერაბის. კონკრეტულად ეს არის ბოლო ვარიანტი, 2005-ში გაკეთებული, 2006-ში გარდაიცვალა. შეეძლო ნებისმიერ სიტუაციაში, ბავშვების ხმაურში, ტელევიზორის ხმაურში, რომ ჯდარიყო და ეხადა. სახლში ყოველ შემთხვევაში მასე იყო. Merab Abramishvili გამორჩეულია თავის ხელწერით. Მე ვფიქრობ, რომ ადვილად საცნობია თავისი აი დახვეწილი, რაფინირებული მხატვრული ფორმით. თითქოს მონუმენტურ დეკორატიული ფორმატით, მაგრამ აი საქმეც ის არის, რომ ეს არ არის მარტო დეკორატიული. აქ არის იმდენი სულიერი სიღრმე, იმდენი სახვითი სიმძაფრე გამომსახველობის და იმდენად ჰარმონიაშია ეს მოყვანილი, რომ აი მისი ხიბლი და აი ამ ნამუშევრების მომსახველობა ალბათ სწორედ აი აქ ამ ხაზზე გადის. ეროვნული გალერეის სამ საგამოფენო სივრცეში წარმოდგენილი ნამუშევრები აბრამიშვილისეული ხელწერის ყველა ასპექტს ასახავს. დაიბეჭდა მხატვრის ნამუშევრების კატალოგი ღია ბარათებთან ერთად. კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით გამოფენა მხატვრის 65 წლის საიუბილეო თარიღს მიეძღვნა. Ეს არის ჩვენი ერთ-ერთი საუკეთესო პროექტი, რომელსაც წლის ბოლომდე ვიწყებთ და გადადის 2023 წლის 25 იანვარამდე, იმიტომ რომ თავად მხატვარი მისი შემოქმედება ორთვიან გამოფენას ნამდვილად იმსახურებს. Merab Abramishvilis მაგიური შემოქმედების სამყაროში მოგზაურობა ეროვნულ გალერეაში 25 იანვრის ჩათვლით გაგრძელდება.